როგორც ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი სტუმარი. მოდი დავიწყოთ ბრიფინგით, რაც შეიძლება ითქვას ძალიან პირველი ცხელი თემაა დღევანდელი დღისთვის. რის დაცვას შეეცდებით თქვა დამგზით მეს არჩელზე მაქვს საუბარი. ეს იქნება ის საბჭოს მხრიდან გამოყენებული ბერკეტის გაბათილებას ისახავს მიზანს თუ რაიმე სხვა ფაქტორებიც იკვეთება ამ არჩელში. მოგესალმებით, განსაკუთრებულია დღეს თქვენთან ერთად ყოფნა. პირველ რიგში განსაკუთრებით მივესალმები ჰეშტეგის მართმადიდებელ მაყურებელს, რომელიც ჩვენთან ერთად აღნიშნავს აღდგომის დღესასწაულს და მიულოცავ ამ ბრწყინვალე დღეებს და უბრუნდებით არც თუ ისე სასიამოვნო, მაგრამ მნიშვნელოვან საკითხს. ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებლის როლი და დამოკიდებულებების საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართ ჩვენ ქვეყანაში. სამწუხაროდ ვართ ხშირად ტრიალებთ ერთ წრეზე და ვართ იგივე პროცესებში, რაც იყო გასული წლების მანძილზე, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებელი ხელისუფლებებს ჭირდებოდათ უხერხემლო, ჭირდებოდათ მათ დაქვემდებარებაში, როგორც ერთ-ერთი ნაწილი და ინსტრუმენტი. და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ დღევანდელ საზოგადოებას ჭირდება დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სარედაქციო პოლიტიკის საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც იქნება ნამდვილად სავიზიტო ბარათით და საამაყო მედია საშუალება ქვეყანაში. ძალიან ბედნიერი ვარ თქვენთან ერთად, რომ აჭარის ტელევიზია და რადიო წელს პირველად და საერთოდ პირველად საზოგადოებრივი მაუწყებლების ისტორიაში გახდა ერთადერთი ტელეარხი, რომელმაც საზოგადოება შესთავაზა სხვადასხვა მოსაზრებების მქონე პოლიტიკოსების იდეები. სამწუხაროდ ქვეყანაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ხშირ შემთხვევაში ნამდვილად არ არის ატანადი დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა და დღეს ჩვენ თითქმის იგივე პროცესში, რასაც ქვია იმპიჩმენტის და უნდობლობის საკითხი, ნაცვლად იმისა, რომ გვესაუბრა სარედაქციო დამოუკიდებლობის სხვა საკითხებზე, დღეს მე როგორც მედია სამართლის სპეციალისტი და საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის და რადიოს ყოფილი დირექტორი მუშაობ ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის მიღებული დაუსაბუთებელი და არაარგუმენტირებული გადაწყვეტილების გაბაჭილება. საინტერესოა, აი რა მოლოდინები გაქვთ სასამართლო პროცესებისგან, გაქვთ მსგავს თემაზე მუშაობის გამოცდილება და აი კონკრეტულად რას უნდა ეგოდოს საზოგადოება, ნათლად თქვენ თქვით, რომ ხო თქვა ეს კონკრეტული გადაწყვეტილება არ არის ამ სარჩელის მთავარი, არის სხვა ფაქტორებიც და აი ამის შესახებ რამდენიმე სიტყვით, რომ გითხრათ, აი რა შეიცავს სარჩელი ძალიან მოკლედ და რა გინდათ, რომ თქვათ სასამართლო სისტემით, თქვათ, რას მიაღწევთ, რა შედეგი დაიტოს საბოლოო ჯამში. დიახ. როდესაც ჩვენ გვქმნით საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ საკანონმდებლო ჩარჩოს და მათ შორის ეს ეხებოდა აჭარის ტელევიზიას და რადიოს, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენ გვესაუბრა, როგორ უნდა მოხდეს უფლებამოსილებების გადანაწილება, ისე რომ მოხდეს სწორად საზოგადოებრივი ფინანსების მართვა და ორგანიზაციამ უპასუხოს საზოგადოებრივი საჭიროებებს. რა თქმა უნდა, მრჩეველთა საბჭო, რომელიც არც თუ ისე კარგი მოცემულობით პოლიტიკოსებისგან, სხვადასხვა პოლიტიკური წრეებისგან დგინდება და უმრავლესობაში მყოფი დეპუტატები ფაქტიურად არჩევენ ახალ მეურვეს, ამ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ ერთგვარ პოლიტიკური მხარდაჭერით ორგანოს, რომელიც თავის მხრივ დირექტორთან ერთად ჩართულია მართვის პროცესში. დიახ, დღევანდელი პროცესიდან, რომელსაც დავუთმეთ ძალიან დიდი დრო, ჩვენ ვდაობთ იმასთან დაკავშირებით, რომ მიღებული გადაწყვეტილებები დირექტორის უნდობლობასთან დაკავშირებით არ შეესაბამებოდა იმ მნიშვნელოვან სტანდარტს, რომელიც გვაქვს მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში. ეს სტანდარტი გახლავთ ერთის მხრივ ფორმალური ნაწილი და მეორეს მხრივ შინაარსობრივი ნაწილი. ფორმალურ ნაწილში მრჩეველთა საბჭო, რომელიც ვალდებულია გამოიკვლიო, შეისწავლოს დასვას შეკითხვები და ეს არის ნამდვილად მისი ვალდებულება, ყოველგვარი არგუმენტირების, ყოველგვარი შესწავლის, მტკიცებულებათა განხილვის და შეკითხვების გარეშე მან მიიღო გადაწყვეტილება და მე ეს მტკიცებულებები უკვე სასამართლოში წარვადგინე და მეორეს მხრივ მან ფარული კენჭისყრით, როდესაც პროცესუალურად ღია კენჭისყრით და ღია მსჯელობით უნდა მიიღო გადაწყვეტილება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება
შესაძლებლობა ფარული კენჭისყრით მიიღო. თუმცა აი პირველ აი მე ბოლო საკითხზე ქალთო ნატაიმი დაიშუბას თქვა, რომ ეს საკითხი ფარული კენჭისყრის საკითხი რეგლამენტით, მიღებული რეგლამენტით რეგულირდებოდა. აი ამის შესახებ თქვენ როგორც მედია სამართლის ექსპერტი და ამ მიმართულებით გამოცდილი ადამიანი, რას გვეტყვით, ეს რეგლამენტი არის ის წონადი საგანი, რაც შეიძლება ფარული კენჭისყრის ჩატარების საფუძველი. ყველა დოკუმენტი, დიახ, ყველა დოკუმენტი, ეს უკვე სამართლებრივი კაზუისტიკა ნამდვილად, ყველა დოკუმენტი უნდა გამომდინარეობდეს კანონისგან და თუ ის წინააღმდეგობაში მოდის კანონმდებლობასთან, ამ შემთხვევაში ითვლება, რომ ჩვენ არაკანონიერად ვიქცევით და ამ შემთხვევაში რეგლამენტიც, რა თქმა უნდა, უნდა ეთანხმებოდეს კანონის მოთხოვნას. და დიახ, მეორე საკითხი, ასე გარე აუდიტის დასკვნა, რასაც თქვენ საუბრობთ შინაარსობრივ ნაწილზე, სადაც აი გარე აუდიტის დასკვნიდან შესაძლო ფინანსურ დარღვევებზე იყო საუბარი. აი ამ მიმართულებით თქვენ ასპიკობთ, რამდენად ხელშესახები დოკუმენტია ის და ის არგუმენტები, რომელიც სწორედ აი ამ დასკვნიდან მოიშველიეს, რამდენად იყო რელევანტური მოცემულობისა, რაც რეალურად ამ დასკვნაში ეწერა. საქმე იმაშია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი შედგება ორი მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობისგან. ეს არის შინაარსობრივი ნაწილი და არის ფინანსური ნაწილი. ფინანსური ნაწილის შემოწმება ხდება აუდიტის მეშვეობით და კანონით დადგენილია წელიწადში ერთხელ ჩეველთა საბჭომ უნდა გადაამოწმოს, რამდენად სწორად იდგა ფინანსურ საკითხთან დაკავშირებით დღის წესრიგები და როგორ მოხდა კონკრეტული ფუნქციის შესრულება მენეჯმენტის მხრიდან. სწორედ ეს დოკუმენტი, გახლავთ ამოსავალი წერტილი, შევაფასოთ ფინანსური წელიწადი მაუწყებელში. მაშინ, როდესაც მიმდინარეობდა საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცესი, გარე აუდიტის მუშაობას გულისხმო, 10 აპრილს შემოვიდა პრეტენზიები, ორი მრჩევლის პრეტენზია, უნდობლობის საკითხის დაწყებასთან დაკავშირებით. მაშინ, როდესაც 11 აპრილს ჩვენ მივიღეთ გარე აუდიტის დადებითი დასკვნა. როდესაც მე 15 აპრილს უკვე კვარტალის ანგარიშის ჩაბარების დროს მე ვამბობდი, რომ ჩვენ გვაქვს გარე აუდიტის დასკვნა და ეს უნდა წავიკითხოთ, განვიხილოთ და შესაბამისად შევაფასოთ ფინანსური წელი მაუწყებელში, აბსოლუტურად უგულვებელ ყოფა მოხდა ამ მნიშვნელოვანი მტკიცებულების სხვა მტკიცებულებებთან ერთად და 19 აპრილს მრჩეველთა საბჭომ და იმავე ხტომაზე, 15 აპრილის ხტომაზე იყო საუბარი იმაზე, რომ აუდიტის დოკუმენტი არ არის შესაბამისი იმ სტანდარტთან, აუდიტის დოკუმენტი არ არის მიღება ჩაბარებით გაფორმებული და ასე შემდეგ. თუმცა 19 აპრილს ისე მოხდა უნდობლობის გამოცხადება, მათ შორის ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით, რომ მრჩეველთა საბჭომ საერთოდ ყურადღების მიღმა დატოვა ჩემი ეს არგუმენტი. ჯერ დადგა იმპიჩმენტის საკითხი, შემდეგ უკვე რო დაუზუსტოთ მაყურებელს აინტერესებს, აი თქვენ რასაც საუბრობთ, დასკვნის შემდეგი 11 აპრილი, აი სწორედ ეს დოკუმენტი მიგავიღე ხელში და დასკვნის დაზუსტებისთვის მიღების თარიღი, ასე თქვენ მიღება ჩაბარების ამბავს, ეს უნდა ყოფილიყო 25 აპრილი 2019 წელს. რეალურად იმპიჩმენტის პროცესი უფრო წინ გამოინაცვლა, ვიდრე თქვათ აი ამ დოკუმენტის, ესე თქვა, დასკვნა დაზუსტებას და სწორედ ამ აუდიტორებთან კომუნიკაციას. მთავარი არგუმენტი და მე დღეს ვდაობ უდანაშაულობის პრეზუმფციის დარღვევასთან დაკავშირებით, რაც არის ადამიანის უფლებების მინიმუმის სტანდარტი, როდესაც ადამიანი უდანაშაულოდ ითვლება, თუ კი მისი დანაშაულობა არ მტკიცდება, და აუდიტის დოკუმენტით, მათ შორის დანაშაულები, ფინანსური დანაშაულები აჭარის ტელევიზიასა და რადიოში არც 2017 წლის, რომელიც ასევე ბორდის ანგარიშს, ჩეველთა საბჭოს ანგარიშს, რომელიც წარდგენილია უმაღლეს საბჭოში კანონის შესაბამისად, უდებს საფუძვლად და მითითებულია იქაც, რომ ყველა ნაბიჯი იყო სწორად გადადგმული ფინანსურად. 2018 წლის შემთხვევაში წინ წრებად მრჩეველთა საბჭომ აუდიტის დოკუმენტი, რომელიც როგორც თვითონ განმარტა მოგვიანებით უნდა გადაეგზავნა უმაღლეს საბჭოში, დადებითად შეაფასა ფინანსური ნაწილი. 19-ში დადგა უნდობლობა ფინანსების, მათ შორის ფინანსების ნაწილში, ხოლო 25-ში ამავე მრჩეველთა საბჭოს, ამავე შემადგენლობამ, რომელმაც ჩემ ამ შემთხვევაში აჭარის მაუწყებლის პროგრესს უარი უთხრა, იმ პროცესებს, რომელიც მაუწყებელში მიმდინარეობდა და დღეს აბსოლუტურად სხვა თემატიკაზე უწევს მაუწყებელს მუშაობა და მაყურებელს ყურადღების გამახვილება, აჭარის მაუწყებლის მრჩეველთა საბჭოს 6 დღეში 4 წევრმა იგივე შემადგენლობით თქვა, რომ ნათია კაპანაძის მიერ ფინანსური გადაწყვეტილებები აუდიტის დასკვნის თანახმად, როდესაც მან მიიღო ცნობა, შეესაბამებოდა საქართველოს კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს. ამიტომ კითხვის ნიშნები კიდევ უფრო გაღრმავდა პროცესთან დაკავშირებით. გარდა აუდიტის დასკვნისა და
აი ამ კვლევისა იყო ასევე საუბარი არათანაბარ სახელფასო ბადეზე და დღესაც 19 აპრილს იმპიჩმენტის დღეს დაემთხვა ოპერატორების გაფიცვა შეიძლება ითქვას და დღესაც მიმდინარე ბრიფინგზე ერთ-ერთი ოპერატორი საინფორმაციო სამსახურის გამოვიდა და მოგმართოთ რომ არ იყო სათანადო ყურადღება. ქალბატონო ნათია, როგორ შეაფასებთ, რამდენად შეიძლებოდა ამ გაფიცვის თავიდან არიდება და რისი გაკეთება შეიძლებოდა აი 19 აპრილამდე და აი რომელი პროცესები ერთ დღეს არ დამთავრებულიყო და რაღაც კონკრეტულ შედეგი მიგვეღო, რა თქმა უნდა, ოპერატორების თქო დაფასებით ამ შემთხვევაში ხელფასის შესაბამისი ხელფასის განაკვეთის საუბარზე და ასე შემდეგ რა. დიახ, ესეც ფინანსური დღესასრიგია მაუწყებლის და რა თქმა უნდა ეს ეტაპები ჩემთვის იყო აბსოლუტურად მოსალოდნელი, როდესაც მე შევხედე აჭარის მაუწყებლის განვითარებას და მე ჩავერთე სწორედ სტრუქტურული ცვლილების პროცესში, რომ დავასრულოთ ფინანსური ნაწილი აუდიტის შემთხვევაში. მე პირადად თხევადი საპონიც კი არ შემიძენია შიდა აუდიტების და ფინანსური სამსახურის კონსულტაციის გარეშე, რადგანაც ჩემი პროფესიიდან გამომდინარე საკმაოდ დიდი სიფრთხილით ვეკიდები ნებისმიერ დოკუმენტს, რომელიც უნდა შემდგარიყო და შედგა აჭარის მაუწყებელში. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემს გარშემო ადამიანები ნერვიულობდნენ აუდიტის დოკუმენტის მიღებასთან დაკავშირებით, მე ზუსტად ვიცოდი რა საკითხებზე ავიღე პასუხისმგებლობა და ზუსტად ვიცი კიდევ რა საკითხებთან დაკავშირებით შემიძლია გაუმკლავდე საპასუხისმგებლო გამოწვევებს. თუმცა როდესაც ჩვენ შევხედეთ და ნამდვილად შევისწავლე ეს საკითხი შიდა და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად, მათ შორის ევროსაბჭოს დახმარებით მქონდა აჭარის მაუწყებლის გუნდის გასვლითი შეხვედრა დაგეგმილი და დიდ მადლობას ვუხდით ონორებს ამისთვის. მათ შორის სამეურვეო საბჭოს წევრებიც იყვნენ და ჩემი არჩევიდან 6 თვეში განვითარების გეგმები, რომელიც შედგა აჭარის მაუწყებლში, როგორც ესე თქვა, ძირითადი დოკუმენტი, მათ შორის იყო ტექნიკური შენაძენებისთვის განვითარების სტრატეგია, იყო შინაარსობრივი განვითარების სტრატეგია, მაუწყებლის სტრატეგიული დოკუმენტი, სხვადასხვა სტრატეგიული დოკუმენტები და ამ დრომდე აჭარის მაუწყებლს არ გააჩნია საკუთარი სტრატეგია. ჩვენ ეს დოკუმენტები, ასე ვთქვათ, ერთგვარად შევკარით და დიდი მადლობა იმ ადამიანებსაც, რომ ორგანიზაციაში იყვნით, ვით ამ პროცესებში განსაკუთრებული ინტერესით იყო ჩართული და დღესაც მაუწყებლის ვებგვერდზე მითითებულია, რომ მე ღია ვარ და ჩემი მეილი და სამსახურის ეს ოფიციალური მეილი აჭარის მაუწყებლის არის ღია და ადამიანებს, ვისაც ექნებოდა და მათ შორის თანამშრომლებს, ვისაც ექნებოდა სურვილი, გამოეგზავნა საკუთარი მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით. მათ შორის ოპერატორების, დიახ, გვაინტერესებს ისიც, რომ სწორედ სასამართლოს საკითხზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია ჰეშტეგის ფარგლებში, აი თქვენ სასამართლოს მიმართ რა მოლოდინი გაქვთ, ასევე სარჩენის ერთ-ერთი მოთხოვნა ითვალისწინებს იმასაც, რომ საქმეზე გადაწყვეტილების მიღებამდე სასამართლომ შეაჩეროს ახალი დირექტორის შერჩევის პროცესი. კონკურსი უკვე გამოცხადებულია, როგორც ვიცით. თქვენი აზრით, დააკნობა თუ არა სასამართლო უკვე აღნიშნულ პრეცედენტს? მე საუბარი მაქვს, რა თქმა უნდა, პირველი ადგილის გათავისუფლებული დირექტორის ბიძინა ბარათაშვილის შემთხვევაში, ამ უკანასკნელის საფუძველის საჩივრის საფუძველზე შეწყდა ახალი დირექტორის არჩევის პროცესი. რეალურად სასამართლო მიიღებს აი ამ გამოცდილებას თქვენი აზრით და რა შედეგს მიიღებთ? მარიამი, რომ არ გავანაწყენოთ ამ შემთხვევაში ბოლომდე უპასუხებ ოპერატორების საქმეს და მათ შორის ჩვენ კოლეგებსაც, მე როგორც დირექტორი შეელობდი და დღესაც ფიქრობ, რომ ეს იყო ერთადერთი სწორი ნაბიჯი. ჩვენ ვერ განვიხილავთ მხოლოდ 13 ადამიანის უფლებების დაცვის საკითხს და ნამდვილად გადასახედია აჭარის მაუწყებლის შემადგენლობა, სტრუქტურული ნაწილი, სახელფასო ნაწილი და ის დოკუმენტი, რომელიც 6 თვის განმავლობაში შედგა, გულისხმობდა ძალიან დიდ ძალისხმევას, რომელიც საჭირო იყო. მე ასევე თხოვე, წერილობით თხოვე ბოლოს, რადგანაც ეს პირადი ზეპირი კომუნიკაცია არ აღმოჩნდა საკმარისი, როდესაც ოპერატორების მათ შორის ხელმძღვანელი რგოლის ხელმძღვანელებთან მქონდა სამუშაო შეხვედრები. მე წერილობით მიმართე პროფკავშირების წარმომადგენელს, ჩართული ყოფილიყო ამ პროცესში, რომ ჩვენ საბოლოო ფორმა მიგვეცა და მათ შორის მე მქონდა იმპიჩმენტის პროცესის დაწყებამდე და პროცესის დღესაც, იმიტომ რომ ჩემთვის პასუხისმგებლობა იყო არ დამთხოვოდა და ძალიან საეჭოდ დაემთხვა იმპიჩმენტი და გაფიცვის დღე, რომელიც მერე მოგვიანებით შეიცვალა. მე ვთხოვდი და ვეუბნებოდი მათ, რომ თუ ჩვენ ერთად ვიმუშავებით და პროფკავშირები ამ პროცესში ჩაერთვებოდა, აპრილის ბოლომდე ჩვენ შევძლებდით ნიუსრუმის შემადგენლობისთვის და სახელფასო ნაწილისთვის გადაგვეხედა. სამწუხაროდ პროფკავშირები არათუ ჩაერთო ამ პროცესში, არამედ მას აბსოლუტურად სხვა განსხვავებული მიმართულება მიცა ამ საქმეს. ამიტომ მგონია, რომ
განვითარების პროცესი ნებისმიერ შემთხვევაში აჭარის მაუწყებას ჭირდება, ნებისმიერი მენეჯერის შემთხვევაში გუნდმა ბოლომდე უნდა მიიყვანოს დაწყებული საქმე ორგანიზაციის ფორმირებასთან დაკავშირებით. თუმცა ჩემი დამოკიდებულება, ჩემი პრაქტიკული გამოცდილებიდან გამომდინარე, ნებისმიერი სამართლებრივი მოლოდინების პირობებში და ძალიან ბევრად ბევრ შემთხვევაში კრიტიკულად უყურებ სასამართლოს გადაწყვეტილებებს, რა თქმა უნდა, თუმცა ამავე სასამართლოს პირობებში მე მქონდა ძალიან გამორჩეული ორი შემთხვევა, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორი გიორგი ბარათაშვილი გადააყენეს უნდობლობის საკითხით, გადააყენა საბჭომ და სასამართლომ ორივე შემთხვევაში და ჩვენ მივდიხ, მე წარმოვადგენდი გიორგი ბარათაშვილის ინტერესებს ვიცავდი, აი 2013 წლის გადაწყვეტილება და განჩინებები აქვს დღევანდელ დოკუმენტებს, რომელიც ბათუმის საქალაქო სასამართლოში წარმოადგენთ და აქ სასამართლომ გაითვალისწინა, რომ პროცესის შედეგი იქნებოდა მნიშვნელოვანი და თუ კი ჩატარდება კონკურსი, მაშინ ირღვევა ადამიანების ძირითად ადამიანის ძალიან მნიშვნელოვანი უფლება დაუბრუნდეს ან გააგრძელოს მუშაობა სამართლიანი გადაწყვეტილების შემთხვევაში და სასამართლო არის მაკონტროლებელი ფუნქციის მატარებელი მიღებული გადაწყვეტილების მიმართ და ჩვენ მქონდა შემთხვევა, როდესაც კონკურსი შეჩერდა და სწორედ ამ ერთ-ერთი მოთხოვნა გახლავთ კონკურსის შეჩერება და მე იმედი მაქვს, რომ იგივე სტანდარტით, იგივე დამოკიდებულებებით კიდევ ერთხელ ვამბობ, რა თქმა უნდა, სასამართლოს მიმართ არსებობს კრიტიკული დამოკიდებულება და ხშირ შემთხვევაში არ თუ საფუძლო, მაგრამ ამავე სასამართლოს პირობებში ჩვენ ქონდა кейსი, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებლის სასარგებლოდ იქნა მიღებული გადაწყვეტილება. ამ პროცესებთან პარალელურად აქტიურად საუბრობთ და საუბრობენ იმის შესახებ, თუ ვინ შეიძლება იყოს სიტყვის თავისუფლების გარანტი, როდესაც საქმე ეხება საზოგადოებრივ მაუწყებელს. თქვენ კონკრეტულად როგორ ფიქრობთ, ვინ შეიძლება იყოს საზოგადოებრივ მაუწყებლისთვის სიტყვის თავისუფლების გარანტი? ან ასევე საინტერესო რა? ის ვინც ყველაზე მეტ პასუხისმგებლობებს იღებს, შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, როდის შედგა და როდის გახდა საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია და რადიო თავისი შედეგით განსაკუთრებული, მრჩეველთა საბჭოს ეს შემადგენლობა თითქმის იგივე შემადგენლობა იყო, როდესაც განსხვავებული პოლიტიკური გემოვნება აჩვენა და აჩვენებდა აჭარის ტელევიზია და რადიო და დღეს ჩვენ ამ გუნდით, რომელიც უკვე განსხვავებული ადამიანები, ძალიან ახალი სტაჟიორებიდან დაწყებული, ძალიან გამოცდილი პროფესიონალებით დამატებული, ეს იყო, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო მენეჯმენტის მთელი პროცესი და მე ძალიან ვამაყობ ამ პროცესით, იმიტომ რომ თითოეული სტაჟიორი, მათ შორის ერთ-ერთი, რომელიც ახლა ჩვენ შემოსვლამდე თქვენთან ერთად მუშაობდა და ქმნის განსხვავებულ პროდუქტს, დამთავრებული ადამიანით, რომელმაც საერთაშორისო დასკვნებში სწორედ ის შეფასება, რომ აჭარის მაუწყებელი იყო ერთადერთი ტელეარხი, რომელმაც განსხვავებული პოლიტიკური გემოვნების და კულტურის ადამიანების მოსაზრებების შესთავაზა აუდიტორიას და ეს იყო და არის ქალბატონი მარინა ვაშაყმაძე და მე მას დიდ მადლობას ვუხდი აი ამ პროცესის ხელმძღვანელობისთვის. ვფიქრობ, რომ აი ამ გრადაციით და ამ გუნდით აჭარის მაუწყებელმა შეძლო ყოფილიყო განსხვავებული, მაგრამ პროცესს ხელმძღვანელობს მენეჯერი, რომელიც ასრულებს კანონის პრიორიტეტების და ფინანსური ვალდებულებების ნაცვლად. ნათი, აუცილებლად უნდა გკითხოთ არასამთავრობო სექტორის ჩართულობაზე ამ რეგ პროცესებში. წინასწარმეტყველება ქალთონა ნატამ თქვა ისიც, რომ იყო თქვა ბორდის მხრიდან კონკრეტულად რაღაც განცხადებული საჭიროებები, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები რაღაც კუთხით სხვანაირადაც ჩართულიყვნენ ამ პროცესში, ისინი გამოჩნდნენ, იყო საუბარი მხოლოდ თქვა ისაუბრეს, რომ მეგობრული დამოკიდებულების კუთხით, ესეც იყო ნათქვამი სოციალურ ქსელშიც დაიწერა. თქვენ ეს როგორ ფიქრობთ ამ შემთხვევაში, აი ამ პროცესებში ზოგად არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობის როლს და ის დამოკიდებულება, რომელიც ჩვენ ნახეთ კომენტარები მთელი დღის განმავლობაში ვისმენთ მაუწყებლის სახით, ბორდის ზოგიერთი წევრის დამოკიდებულებას არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ, კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ, აი რა განაპირობებს აი ეს დამოკიდებულებას თქვენი აზრით და აი საიდან ჩდება ეს ვითარება სწორედ? ეს ნეგატიური დამოკიდებულება რა იწვევს ამ ყველაფერს? თქვენი შეფასებით რა თქმა უნდა? ვერ გეტყვით ბორდის ერთ-ერთი წევრი, რომელიც ქართული ოცნების ეს თქვა
კოდით არის შემოსული აჭარის მაუწყებელში რა დღის წესრიგით სარგებლობს, თუმცა ის ემთხვევა ზოგიერთი პოლიტიკოსის გამონათქვამებს, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციას შეცდომაში შეყავთ კონკრეტული პარტნიორები. სამწუხაროდ მე არ შემიძლია დამატებით შევყვე ამ მსჯელობაში. მე შემიძლია გავიმეორო, რომ აჭარის მაუწყებლის საქმიანობა დადებითად არის შეფასებული საერთაშორისო აქტებში და ეს პროცესი, რომელიც მიმდინარეობს აჭარის მაუწყებელში, იმპიჩმენტის უნდობლობის ნაწილში, მას გამოხმაურება მოყვა ამერიკის საელჩოს მხრიდან, გამოხმაურება ჰქონდა ეუთოს მისიის მხრიდან, გამოხმაურება ჰქონდა როგორც შიდა, ასევე სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ნაწილში, არასამთავრობო ორგანიზაცია, ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები ამ პროცესს გამოეხმაურნენ. მე სამწუხაროდ მანამდე, როდესაც არჩევნები შეფასდა ამავე შემადგენლობაში, მოვისმინე, რომ თითქოს და არჩევნების შედეგებიც კი ნათია კაპანაძის სადმი სიმპათიის გამო არის გაყალბებული, რაც რა თქმა უნდა ვერც ერთ შემთხვევაში ვერ მოხდება და საპასუხო წერილიც გამოაგზავნა ორგანიზაციამ. ეს პროცესი არის აჭარის მაუწყებლის გუნდის შედეგი. დიახ, მე ხელმძღვანელობდი ამ პროცესს, ძალიან მიხარია, რომ ეს პროცესი სწორედ ესე განსაკუთრებული შედეგით დადგა, თუმცა ეს არის გუნდის შედეგი და არავის არ გაუყალბებია არჩევნების შეფასების ნაწილი. ისევე როგორც სამწუხაროდ მაშინ უნდა ავწონოთ, ხომ, ბორდის 4 წევრი არის ჭეშმარიტი რაღაცა მოსაზრებების მქონე და არასამთავრობო სექტორი და საერთაშორისო ორგანიზაციები ამდენი, როგორ შეიძლება შევიდნენ შეცდომაში ერთდროულად. იქნებ უნდა გადავხედოთ საკუთარ მოსაზრებებსაც. ყველა შემთხვევაში ადამიანები, რომლებმაც შეაფასეს პროცესი, არიან მაღალკვალიფიციურები, ობიექტურები და ისინი არავის გამო შეცდომაში, ესე ვთქვათ, არ ჩაიგდებენ თავს და მეც ნამდვილად არ მივცემ საკუთარ თავს იმდენი მნიშვნელობას, რომ ვთქვა, რომ ეს პროცესი ან ნათია კაპანაძის წინააღმდეგ არის დღეს, ნამდვილად არ არის ნათია კაპანაძის წინააღმდეგ და არც იმას თვლი, რომ ნებისმიერი განცხადება, რომელიც გაკეთდა, პერსონალურად ნათია კაპანაძეს უკავშირდება. ეს პროცესი ეხება სარედაქციო დამოუკიდებლობას აჭარის ტელევიზიის და რადიოს და საერთაშორისო განცხადებები თუ შიდა განცხადებები გაკეთდა სარედაქციო დამოუკიდებლობის შესანარჩუნებლად. ქალბატონ ნათია, მოვლენების როგორ განვითარებას ველოდებით თქვენ, როგორც სასამართლო პროცესების პარალელურად, ასევე იმ შედეგით, რა შედეგითაც შეიძლება დასრულდეს ზოგადად ეს პროცესები? მე მჯერა საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეის. მე მჯერა, რომ თუმდაც ხელმოწერების შეგროვება, თუმდაც მოსაზრებების დაფიქსირება და რომ ყოფილიყო ეს მოსაზრებები დაფიქსირებული იგივე განვითარების გეგმებზე, საკმაოდ მნიშვნელოვან პროგრესს აჩვენებდა კიდევ უფრო აჭარის მაუწყებელი. მე მჯერა საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეის, მე მჯერა, რომ ეს არის აუცილებელი პროცესი. მაშინ, როდესაც ჩვენ საუბრობთ საზოგადოების საჭიროებებზე, მგონია, რომ აჭარის მაუწყებელი თავისი თქვა სამედიცინო გადაცემით, რომელიც ფაქტიურად წინაპირობა გახდა იმის, რომ უფრო მეტი გვეფიქრა ტყვის შემადგენლობა ბავშვების ორგანიზმში რამდენად საშიშია. გადაცემები, რომლებიც საუბრობენ, რომ ოჯახში ძალადობა უნდა შემცირდეს და ეს არის მნიშვნელოვანი გამოწვევა. გადაცემები, რომლებიც საუბრობენ სოფლის მეურნეობის განვითარების, ტურიზმის განვითარების, სასოფლო საკითხების და სამთო ტურიზმის განვითარების შესახებ. გადაცემები, სადაც ინფრასტრუქტურული საკითხები და ასევე სამედიცინო მომსახურების ხარისხის შესახებ ვიფიქრეთ. ანუ ეს იყო მიახლოება საზოგადოებრივი მაუწყებლის სტანდარტთან. მე მჯერა, რომ ის დრო და ენერგია, რომელიც ამ პროცესებში ჩაიდო, აუცილებლად იქნება შედეგიანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მონაცემი. მე აუცილებლად დავამტკიცებ სიმართლეს, ყოველთვის მჯეროდა ნებისმიერ ვითარებაში, ყოველთვის მჯეროდა, რომ გამოხატვის თავისუფლება არის ადამიანის ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება. მე დავამტკიცებ, რომ მუშაობდი და მუშაობ საზოგადოებრივი მაუწყებლის სტანდარტით. მე დავამტკიცებ, რომ აჭარის მაუწყებლის პროგრესი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ძალისხმევის შედეგი და ამასთანავე აუცილებლად მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე კარგად იცის აჭარის ტელევიზიის მაყურებელმა, რომლის საჭიროებებზე მორგებულია ჩვენი საეთერო ბადე, კარგად იცის რადიო აჭარის მსმენელმა და ონლაინ აუდიტორიამ. თუმცა
სამწუხაროდ ვერ დავრწმუნდით, იმიტომ რომ არ გავცვალეთ ბევრი არგუმენტი და მონაცემები, როდესაც გადაწყვეტილებებს ვიღებთ ან ვაფასებთ პროცესს, მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს, რომ სასამართლო წესით ჩვენ გავაგრძელებთ დისკუსიას, რა არის საზოგადოებრივი მაუწყებელი და აჭარის ტელევიზია იქნება კვლავაც განსაკუთრებული ამ პროცესში. ნათია, ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის. მაყურებელს ვეთქვი, ჩვენი სტუმარი იყო ნათია კაპანაძე, საზოგადოებრივი მაუწყებლის, აჭარის ტელევიზია და რადიოს ყოფილი დირექტორი.